მოგესალმებით, მოგესალმებით ჩამოკარგებო. ვაგრძელებთ დილის ჩართვებს თემაზე მიღწევატორი რჩევები ფსიქოლოგისგან, როგორ გახდე მიღწევატორი, ხო? და თუკი თქვენ გახსოვთ, ჩვენ წინა ჩართვაზე ვისაუბრეთ იმაზე, რომ თუკი გინდა იყო მიღწევატორი და შენს მიზნებს მიაღწიო, შენს სურვილები სრულდებოდეს და იყო ბედნიერი და ცხოვრობდეს სავსე სისხლსავსე საინტერესო ცხოვრებით, არავითარ შემთხვევაში არ უნდა შეგუო იმას, რაც არ გაწყობს, არ მოგწონს, არ გაკმაყოფილებს შენს ცხოვრებაში, ხო? დიდი გამოხმაურება ჰპოვა ამ ვიდეომ, შეგძლიათ ნახოთ ეს ჩვენს გვერდზე დევს, ვისაც არ გინახავთ ეს ვიდეო, ხო? და ამის გარდა კიდევ რამოდენიმე 3 თუ 4 ვიდეოა, წინა ვიდეოები, წინა რჩევები. ესე იგი, ვაგრძელებ აი ამ თემაზე საუბარს, ხო? როდესაც რაღაცა არ მოგწონს, არ გაწყობს. რა ხდება ამ შემთხვევაში? რა ხდება ის, ამაზე ვისაუბრეთ უკვე, რომ ადამიანი შინაგანად იძაბება და შინაგანი კონფლიქტი ხდება, ხანდახან გარეგანიც და მე ეს გადაიზრდება ხან ავადმყოფობაში, ხან დეპრესიაში, ხან ნევროზში, კიდევ რა და კიდევ რა, ხო, არაფერი კარგი ყოველ შემთხვევაში. ესე იგი, თუკი არ გინდა რომ შენ იყო ამ მდგომარეობაში, ხო? კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არავითარ შემთხვევაში არ შეგუო იმას, რაც შენს ცხოვრებაში არ მოგწონს. რაც ისე არ არის, როგორც შენ გინდა. და რას ვაკეთებთ უყურე? მომდევნო მნიშვნელოვანი რჩევა. პირველ რიგში დაფიქრდე და შენს თავს გამოუტყდე, რომ დიახ, ჩემს ცხოვრებაში აი ესა და ეს პუნქტი, ესა და ეს სფერო არის სრულიად არადამაკმაყოფილებელი. მე ეს არ მომწონს, მე ეს არ მაწყობს, მე ამას არ ვიმსახურებ და მე ეს სხვანაირად მინდა რომ იყოს, ხო? არ ვიცი, შეიძლება ეს იყოს პირადი ურთიერთობები, შეიძლება ეს იყოს ფინანსები, შეიძლება იყოს პროფესია, სამსახური, შეიძლება იყოს რა, შეიძლება კიდევ იყოს თუნდაც ჯანმრთელობა, თუნდაც საცხოვრებელი ადგილი, ხო? თუნდაც ურთიერთობები, არ ვიცი, მეგობრებთან თუ ნათესავებთან თუ ასე შემდეგ, ხო? და უყურეთ მხოლოდ მაშინ, როდესაც შენ თავს გამოუტყდი და სცნე, რომ მე ეს პრობლემა მაქვს, მხოლოდ ამის შემდეგ შეგიძლია რომ რაღაცა შეცვალო. მანამდე სანამ თავს იტყუებ, პრობლემას თვალს ვერ უსწორებ, ამბობ, უი, არა, ეს არა იმ სწორედ ასე მინდა რომ იყოს. მე რა რომ რაღაცა ისეთი ძალიან არასასიამოვნოა, ხო? დიახ, მინდა რომ კაპიკებზე ვმუშაობდე. დიახ, მინდა რომ წელებზე ფეხებს ვიდგამდე, ისე რომ სხვანაირად ხო არ არის, ხო? ხშირად ეს გვემართება ხოლმე. თვალს ხუჭავთ, თავს ვიტყუებთ, მაგრამ რაც უფრო მეც დახუჭავ თვალს პრობლემაზე, მით უფრო გაძლიერდება ეს პრობლემა. ცხოვრება ესია, მოწყობილი თუ არა და შეხედეთ თქვენს ნებისმიერ მოუგვარებელ საკითხს, რაც უფრო მეც ითმენ, რაც უფრო მეც ჩუმდები, რაც უფრო მეც არიმჩნევ, მით უფრო და უფრო უარესდება სიტუაცია. შესაბამისად, გამოუტყდი შენს თავს, მიიღე, დიახ, აი ამა თუ იმ მიზეზების გამო ეს პრობლემა ჩემს ცხოვრებაში არსებობს და რა შემიძლია მე გავაკეთო იმისათვის რომ ეს გამოვასწორო. და მხოლოდ მაშინ, როდესაც გამოუტყდეს შენს თავს ამ პრობლემაში, მიიღეს სიტუაცია, დიახ, ეს ჩემს ცხოვრებაში არსებობს. მხოლოდ ამის შემდეგ გძალუც, მეც უამრავი ასეთი რამ მქონია ცხოვრებაში, რომ ეს შევცვალოთ. მხოლოდ ამის შემდეგ ვიწყებთ ამის ფიქრს. აბა რა უნდა შევცვალო? თუ ეს არ მოხდა, უი, არა, ცუდი ადამიანები არიან გარშემო, ცუდი სიტუაციაა ქვეყანაში, ცუდი, არ ვიცი, კაცები ან ქალები მხდებიან და ერთ სიტყვით გარშემო ყველაფერი მტყუანია ჩემს გარდა, ხო? მე ისეთი კარგი ვარ, თეთრი და ფუმფულა და აი გარშემო კიდევ აი ამდენი სისულელე ხდება, ასე არ არის. რაღაცა არის ჩვენში, რაც იწვევს ამ პრობლემას და მხოლოდ იმის შემდეგ, როდესაც გამოვტყდით და დავფიქრდით, შეგვიძლია ამის მოგვარებაზე ვიზრუნოთ. აი ეს იყო დღევანდელი რჩევა ჩემო კარგებო. შეგახსენებთ, რომ ხვალ საღამოს 8:00-ზე
19:00-ზე და 30:00-ზე დაგეგმილი მაქვს მეორე ჩართვა, უკვე დახურულ ჯგუფში, პროგრამა მიღწევატორის მეორე ჩართვა. ჩართვა. და ვისაც პირველი ჩართვა არ გინახავთ, ასევე გრძელი ტრანსლაცია, თითქმის 2 საათიანი დევს ჩვენს Facebook-ის გვერდზე, აი ფსიქოლოგიური ცენტრის გვერდზე. საინტერესოა ძალიან, იქ ვსაუბრობთ მიზნების მიუღწევლობის სხვადასხვა მიზეზებზე. მეორე ჩართვა იქნება ხვალ, როგორც გითხარით, 8:30-ზე და ასევე დღევანდელ ბონუს შეგატყობინებთ, ხო? მოგეხსენებათ, მომდევნო კვირაში იწყება სამთვიანი პროგრამა მიღწევატორი, რომელიც ემსახურება თქვენი მიზნების მიღწევას და ამ პროგრამის ფასი არის 100 ლარი. ფასი არც გაიზრდება, არც დაპატარავდება, ეს ფასი იქნება, უბრალოდ მონაწილეების რაოდენობა არის შეზღუდული და ვინც იძენს დღეს და ხვალ, ექნება დამატებითი ბონუსი. დღეს და ხვალ, დღეს რა რიცხვი აღმერთო? აჰ, 1 ოქტომბერია, 1 და 2 ოქტომბერს ვინ შეიძენს, მათთვის იქნება ბონუსი. კიდევ 100 ლარიანი პროგრამა, ეს არის ენერგეტიკული პრაქტიკები, 7-კვირიანი პროგრამა, ენერგეტიკული პრაქტიკები ბინადრობისთვის და შესაბამისად, ვინც დღეს და ხვალ შეიძენთ, ეს ენერგეტიკული პრაქტიკები გერგებათ ბონუსად, ესენი უკვე ჩანაწერის სახით არის და შეგიძლიათ შეიძინოთ და უკვე დაიწყოთ მუშაობა დღესვე ან ხვალიდან. აი სულ ეს არის, რაც მინდოდა დღეს მეთქვა. დიდი მოლოდინით ველოდები ხვალინდელ დღეს, იმიტომ რომ ძალიან მაგარი ტექნიკა მინდა გაგიზიაროთ ხვალ. ეს იქნება ტექნიკა თვით საბოტაჟის მოსახსნელად, როდესაც რაღაცა მნიშვნელოვანი გაქვს გასაკეთებელი, ამ მნიშვნელოვანს არ აკეთებ, დგახარ გაყინული, შენ თავზე ბრაზდები, მაგრამ ამ სიბრაზით მაინც ვერაფერს ვერ აკეთებ და საკუთარ თავს ხელს უშლი მიზნებისკენ მოძრაობაში, ხო? ამას ქვია თვით საბოტაჟი. და აი გვექნება ერთ-ერთი ძალიან ძლიერი ტექნიკა ამ თვით საბოტაჟის მოსახსნელად. ასე რომ ხვალ დახურულ ჯგუფში გელოდებით, ვინც ჯერ არ ხართ ამ დახურულ ჯგუფში, შეგძლიათ მოგწეროთ მესენჯერში, რომ მინდა მიღწევატორის დახურულ ჯგუფში. პირველ ეტაპზე მონაწილეობა სრულიად უფასოა, ასე რომ შემოგვიერთდით და ჩემი თხოვნა იქნება გააზიაროთ ეს ვიდეო, რაც შეიძლება მეტმა ხალხმა ნახოს. მადლობა. წავედი ხოლმე გავიქეცი ჩემს საქმეებზე დილის დასალაგებელი სახით. სახეს დავალაგებდი. აბა, კარგად შემოკარგებო.